ხანაძე, გადით ჩემი ლაივიდან, გეხვეწებით რა, ანუ მიხედეთ შუს ნასკი გაურეცხეთ, ან რა ცი საჭმელი გააკეთეთ, გადით აქედან. ხო და ანუ ქალბატონი, რომელიც ანუ მადლობელი უნდა იყოს, ქალბატონო ეკა ჩემი, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით როგორც ვიცი ნიკას პირველი ცოლის ბიძის ყოფილი ცოლი და როგორც ვიცი ანუ მე ანუ გამოდიხართ ოთოს ბებია შორეული და ანუ ზიხართ და იმის მაგივრად რომ მადლობელი იყოთ იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ამაგი მაქვს თქვენს შვილიშვილი გამოდის ბებო თუ ხართ ოთოსი საკმაოდ დიდი ამაგი მაქვს მართლა გეუბნებით ამას და ანუ ზიხართ და რაღაცა სისულელეებს წერთ და ძალიან გთხოვთ ქალბატონო ეკატერინე რაღაც ლობიო მოხარშეთ ან ბორში და მიხედეთ თქვენს თავს არა აქვს მისი ცხოვრება არა გაქვთ თქვენი პირადი და აუცილებლად გისურვებთ ღმერთს თხოვ რა რაღაცა არ ვიცი სიყვარული ან რაღაცა გაჩუქოთ რომ დაოკდეთ ხო და აქედან გამომდინარე ვისაუბრებ ამაზეც. ხო და რას ვამბობდი, ვეხებოდი დედაჩემს, ხო? და 65 წელს ქალი დღემდე ესე და დღემდე ვერ ხვდება რა მოხდა მის ცხოვრებაში, იმიტომ რომ სხვათა შორის აბუდაბიდან ჩამოსვლის მერეც ნიკარო ბათუმში იყო ტელეფონზე ვასაუბრე და ანუ იმიტომ რომ დაჟე ბიჭმა ის არინამოსა რა, აი დედა ჩემს ანუ ინტერნეტით გააგებინა საკუთარი თვალით აყურებინა მის შვილს, როგორ ღალატობდნენ და იყო აბუდაბიში წასული. აქედან გამომდინარე, არ ვიცი, აი ამ ქალის ცრემლები მარტო რა დღირს, არ ვიცი. და ისე როგორც ბევრი ადამიანის, მაგრამ